Me var kartveli da mashatsa da me var evropeli. Me var kartveli mashatsa da me evropeli. Zurabjuanias da legendaruli frazit itseba sakartvelos da evrokavshiris ofitsialuri urtiertoba. Tumsa chveni megobroba bevrad upro did istoriul epokas moitsas. Akhalgadatsemashi ragust evropisken me shevetsdebi mogibet tu rogor ganvitarda es urtiertoba da ra unda gavakendot momovos imistatvis rom sakartvelo gakhnes evrokavshiris tsevi. Viquret qolos shabats 17:00-sa da 20:00-ze adarit dazabadobi maotsa. Comisarul Mica Cartier a fost mara cursi europiscan, mi-a chemat autoritatea în cuvânt Gheorghe Michel Zegahovat. Și cu abit Europa s-a dat eurocaușers. Robotul cu etcoen, tine eterepși nahal, deci ragus de europiscan, stilul și host factor, cu el la tema stromenistic cu etepam eurointegrației, cu adat europul cu orbitul, cu europul cu etnebiste, pe ce orice opoziție vi s-a ghitem. Europa este insula democratică un institut de vizgazliere, bitabil, spireva liberale, stada conservatore, fșoris, rari cu etes pe europiști, scapat cu etul cu ea, stăbul vizgazliere, escol perichit, plus etis partul maștabian, stau mari agresi, s-a dat cine etis colitan economicului dominației sponze. Am asemenea de bar, tuli migrațiului politica. Africa s-a dat cu amutaule ce un dinare conflicte vine în galon, dinare bolut lepsi, s-a zumbat gaizar de autobu, s-a dat izul evit gada adgăbu, din țara o denumă, români, din țara din cuernic, socialului dahmare, scarz de scoros, și sunt coși, s-a dat țaria, și sunt coși, s-a mușoat glebis, naclebobis gamom, dar s-a scris autoctonuri, m-a scris lobis, n-a zis, pretenzia s-a zis, dar asta oret mati gada stile, gada s-a dat evit, keba, cuernic de ucetica, și s-a dat de socialului dahmare. Aristoara udirom, de la liberalul meu politic am gamoit cu reacția arta euroscepticuli gancobevi. Tumsa, ne urez prăvariți za democratii sada adamianis fundamenturi uclebevis dați visike. Am asta imateva ekstremaluri gare moeva rogolța omi ucrainești. Da, am ponze, საქართველოს ვენდა დებით კანდიდატის სტატუსის მისაღებად 12 ევრო რეკომენდაციის შესასრულებლად. საკმაოდ დაძაბულ პოლიტიკურ ფონზე ქვეყნის სიგნი. რა უნდა მოიმოქმედოთ ჩვენ და ზოგადად რა ხდება ევროპაში ამ საკითხებზე დღეს ჩვენ სტუმარ პოლიტიკოს. ასევე სამხედრო ექსპერტ ლევან ნიკოლეიშვილთან ერთად ვისაუბრებ. მოგესალმებით ბატონო ლევან. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. მადლობა ლოტოისთვის. ბატონო ლევან, მოგლე დღეს თემი თემა შევარჩიეთ. მოდი დავიწყოთ ყველაზე ესეთი ცხელით, ანუ ომი უკრაინაში მიმდინარე პროცესით. როგორც ამ შემთხვევაში მე გკითხავთ თქვენ, თქვენი აზრით, როგორ იმოქმედა ამ ომმა ევროპაზე და ევროკავშირზე? Ну, если შეიძლება ითქვას, რომ ევროპა და ევროკავშირი სიტული წინაშე დადგა თავისთავადაც უსაფრთხოებიდან გამომდინარე, ვინაიდან სამარ მოქმედებული შალოთ ევროპის ტერიტორიაზე მიმდინარეობს მართალია არაწევრი სახელმწიფოს ტერიტორიაზე. Მაგრამ დაძაბულობის მუხტი იმდენად დიდი არის და ყოველდღურად იმდენად იზრდება, როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესები, შეიძლება ითქვას ძალიან ძნელი გამოსაზრდელია. რა თქმა უნდა, ამან ევროკავშირი ერთხელ გააძლიერა და შეაკავშირა, თუმცა ჩვენ ვნახეთ გარკვეული გზარებს. მათ გადაწყვეტილებებში, იგივე უკრაინასთან მიმართებაში, იგივე რუსეთთან მიმართებაში, იგივე შეერთებულ შტატებთან მიმართებაში, რომელიც ევროკავშირის ერთ-ერთი უმთავრესი პარტნიორი გახლავს, მაგრამ ერთიდან ყველაზე უფრო რას გამოიკვეთა, რომ გაჩნდა მოსაზრება იმის თაობაზე, რომ ევროკავშირი უფრო დაცულ უნდა იყოს და უსაფრთხო გარემო რაც შეიძლება გამტკიცებულ უნდა იყოს. ჩვენ გვახსოვს ძალიან ბევრი საუბრები, დისკუსიები, მსჯელობები წლების განმავლობაში, რომ ევროკავშირი თვითონ ფიქრობდა თავისი, ასე ვთქვათ, შეარაღებული ძალების ჩამოყალიბებას. ბევრმა პრობლემამ შეიძლება ითქვას დავიჩინა და მათ შორის ის, რომ ისიც, რომ ევროკავშირის ძალიან ბევრი რაოდენობა ქვეყნებისა არის ასევე ატლანტიკური ალიანსის ნატოს წევრი ქვეყნები და რა თქმა უნდა სახელმწიფოს ავსულ ორმაგი ბიუჯეტის ვთქვათ დანახარჯს ქონდეს ერთი ვთქვათ ნატოსთან მიმართებაში, მეორე ევროკავშირთან მიმართებაში. ამავდროულად ვიცით, რომ პარტნიორობა ნატოსა და ევროკავშირის შორის იმდენად ძლიერი არის, რომ თვითონ ნატო არის ერთგვარი გარანტორი იმისა, რომ ევროკავშირის ტერიტორია იყოს დაცული და იქ არ დაიდგეს ვთქვათ სტაბილური მდგომარეობა და ხედავთ ხომ იგივე უკრაინა-რუსეთის დაპირისპირებაში და ომის პერიოდში ვთქვათ როგორ იქცევა ნატო, ხომ ის აშკარად და ღიად მყარს ამუწევს ვთქვათ უკრაინას, აშკარად ეწინააღმდეგება რუსეთის მოქმედებებს როგორც პოლიტიკური განცხადებებით, ასევე ვთქვათ შეიძლება ითქვას, რომ ყველა იმ რესურსს რაც შესაძლებელია, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც ნატომ შეძლო აი ამ ომის პერიოდში გახლავთ ის, რომ მან შეინარჩუნა თავისი ნატოს გულისხმობამ შემთხვევაში ტერიტორიების უსაფრთხოება და დაცულობა. ნატოს წევრი ქვეყნები გარანტირებულად დაცულები არიან, მათ იციან ძალიან კარგად, რომ
რუსეთი არ სამეტავზე და არ შეგოშტო და იგივება რა მიუხედავად ზოგიერთ ევროპულ განსხვავებებისა რომელიც გვესმის ჩვენ რუს პოლიტიკოსების და საკმაოდ მაღალი თანამდებობის ამაგდებისგან ისინი ვერ და არ გარისკავენ ნატოს ტერიტორიაზე შეჭრას ბევრი მიზეზებიდან გამომდინარე ამა რა თქმა უნდა ევროკავშირის ეთრი დააშოშმინა იმგაგებით რომ მათი ტერიტორიების დაცული არის თუმცა გარკვეულ ქვეყნებს იგივე ევროკავშირის წევრებს რომელიც ნატოს წევრები არიყვნენ გაუშტათ მოსაზრება იმის რომ ისინი აუცილებლად გამხდარიყვნენ ნატოს წევრები ისე და ისე მომავალი საფრთხეებიდან რაღაც რუსეთისგან დაინახეს შეგვიძლია ალბათ ჩინეთისა და რა თქმა უნდა შვედეთის მაგალითი ეს ქვეყნები ალბათ რომ ეს ესკალაცია რუსეთსა და უკრაინას შორის ამ პირდაპირწყად რუსეთსა და დასავლეთ შორის არ მომხდარიყო არც იფიქრებდა რომ ახლა წლების განმავლობაში ნატოს წევრებას იყვნენ აბსოლუტურად შიდად ბატონ ლევან თქვენ ჩაგამიხევით შეგვიძლია თუ არა განვიხილოთ უკრაინა იგივე კონტექსტში როგორიც იყო თავის დროზე ვიეტნამი კორეა ავღანეთი ანუ დასავლეთსა და რუსეთს შორის ომი უბრალოდ არა მათ უშუალო ტერიტორიაზე რა თქმა უნდა ჩვენ შეგვიძლია ეს ვერსია და ეს მაგაც ესე განვიხილოთ იმიტომ რომ ხედავთ რეალურად თქვენ დაპირისპირება რა მიზეზებით მიმდინარეობს და არა მიზეზებით რაც არის ოფიციალურად განცხადებული თქვა იგივე რუსეთის მხრიდან და საომარი მოქმედება მიმდინარეობს უკრაინის ტერიტორიაზე რა ძალიან სამწუხაროა და ძალიან დიდი მსხვერპლი არის და ინფრასტრუქტურა განადგურებული და ასე შემდეგ ამის ფასი რა იქნება და როგორი იქნება ამას უკვე შემდგომ მოვლენები დაგვანახებს მაგრამ ერთი ფაქტია რომ ამ ეტაპზე აქცეთი მხარე მეგულისხმობ დასავლეთს და მეგულისხმობ რუსეთს უკან დახევას არ ფიქრობენ მიუხედავად იმისა რომ თითქოს რაღაც კონტროლები გამოშთა შიდობის დასამყარება თქვენ იგივე ჩინეთის ფაქტორი ძალიან აქტუალური გახდა და ასე შემდეგ მაგრამ ბევრი რამ არის დამოკიდებული იმაზე რომ ერთი რომ კარგია კონტროლები გამოშთა მაგრამ მეორე არის რომ პერსპექტივაში შიდობას რა მოყვება როგორი იქნება თქვა უკრაინის მომავალი ტერიტორიული მთლიანობა აღგენილი როგორი იქნება მოდით პირდაპირ ვთქვათ ეს სიტყვა მოთოკილი რუსეთის ამბიციები ხო ეს ყველაფერი არის დამოკიდებული იმაზე თუ როგორ განვითარდება შემოგონებები და მანამ სანამ ასე ვთქვათ ეს ეგვარი შეთანხმება არ მოხდება თუნდაც კულუარული ან საწყის ეტაპამდე მოლაპარაკებებს მაგიდაზე ალბათ ხარები არ დასწრებია უკრაინის ნატოში ასევე ეკონომიკური კუთხით მინდა კითხო და შემდეგ უკვე გადავიდეთ უშუალო სხვა საკითხებზე ბოლო პერიოდში რამდენიმე ქვეყანა მაგრძალა ამა თუ იმ პროდუქციის ძირითადად ეს სოფლის მეურნეობის პროდუქციას ეხება უკრაინიდან შემოსვლას ახსნა ეს რა იმით რომ ადგილობრივი მათი ქვეყნის იგივე სლოვაკი თუ პოლონელი მათ შორის პოლონეთი რომელიც უახლოეს მოკავშირეა ფერმერები უბრალოდ ვეღარ ყიდნენ თავის პროდუქციას ხომ არ გამოიწვევს უკრაინაში ომის გაგრძელება ხომ არ აქვს ფენიაზეთ რუსეთს ამის იმედი რომ ადგილობრივი კლასიკური ევროპელი მოსახლეობის ჩაულებრივი სლოვაკების გერმანელების თუ ასე შემდეგ ფერმერების უკმაყოფილებას და ამის ხარჯზე ევროპული ევროპული მთავრობები იძულებული იქნებიან მოუკლონ ასე ვთქვათ უკრაინის მხარდაჭერას. საეჭვოა რომ საერთოდ შეჭერდნენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შემცირდეს მაინც რაც რა თქმა უნდა რუსეთისთვის მომგებიანი იქნება. ჩვენ ეს რამეს უნდა გავუსვათ აუცილებლად ხაზი რომ მიუხედავად იმისა რომ ვთქვათ იგივე ევროკავშირიდან დაბრუნდა სანქციების რამოდენიმე პაკეტი რუსეთთან მიმართებაში გარკვეული ფილოსოფიური სიმართლე უნდა ვთქვათ მიუხედავად ამ სანქციებისა მაინც აღძლებდა რუსეთთან თანამშრომლობას. კი ბატონო. ამის გარდა ეს სიმართლე მოდით ასე ვთქვათ რომ არ არის დასაფარავი და ძალიან სამწუხაროა თუნდაც იგივე საქართველოსთან მიმართებაში რომ იგივე ვთქვათ ოპონენტებისგან პირობითად ვიძახი გაისმა საქართველოს შესახებ კრიტიკა იმდროს, როდესაც მათ ქვეყნის არმაგველი სიამოვნები თანამშრომლობენ. ბევრად უფრო მკაცრი მოთხოვნები იყო თითქოს საქართველოს მიმართ ვიდრე რაღაცა თქვენი. მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ დავინახეთ რომ კლასი ისე არ წარიმართა მოვლენები, თქვა როგორ ძალიან რუსეთს უნდა რომ თქვა იგივე გაყინავდა მთლიანად ევროპას და გარკვეული გზები აღმოჩნდა, თუმცა აღმოჩნდა ისიც რომ ევროპაცი არმონებით კიდულობს ომის პერიოდში მიუხედავად სანქციებისა რუსეთისგან ნავთობ პროდუქტების დაშლის მართალია ფასების ფლებაზე არის ლაპარაკი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რეალურად კედლის აღმართვა ან ჩაკეტვა რუსეთსა და ევროპას შორის რეალურად ისეთი არ მომხდარა, რამაც ან რუსეთი დააზარალა იმ დონეზე, რა დონეზეც ჩვენ ხდება წარმოდგენა, მოდით ესე ვთქვა, და ასევე არ მომხდარა რეალურად შეწყვეტა რაღაც კავშირებს. ეხლა ამას ემატება ისიც რა ევროკავშირის წევრებს მიუხედავად იმისა, რომ მათ ერთი საერთო მიზანი ამოძრავებს ამ ორგანიზაციაში ყოფნისა, რომ ეს არის მშვიდობა ეკონომიკური ანუტარა, მაგრამ თავიანთი პირადი ეკონომიკური და ფინანსური ინტერესების გაჟღერება და ამ ფონზე, როდესაც გარკვეული ორგანიზაციები ან გარკვეული ლიდერები ცდილობენ
თქვათ უკრაინის წინ წამოწევას იმის გამო რომ ის ომშია, გათხოვდა მათ არსიამოვნებს, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ ისინი უკრაინას წინამდებ არიან, უბრალოდ ისინი ცალე თავიანთ ოფიციალურად თქვათ როგორც ეროვნულ ასევე სახელმწიფო მარტოება ყველაზე მთავარი ეკონომიკურ და ფინანსურ ინტერესებს. ამის გარეშე შეუძლებელია ქვეყნება იარსებოდა. Რა თქმა უნდა, წინა პლანზე უკრაინის ამოწევა თუნდაც ეკონომიკური თვალსაზრისით და ევროპის შეხედულებთან დაკავშირებით მათ არსიამოვნებს, ვინაიდან ეს ხელისშემშლელი ხდება შემდგომში მათი თქვათ ეკონომიკური წინსვლისა ან ნებათ ეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნებას. ამიტომ ასეთი მოულოდნელი სცენარები ამდამაინც გასაკვირი არ არის და მოსალოდნელიც იყო. დიახ, ამ ფონზე ახლა გადავიდეთ საქართველოს ნაწილში. ჩვენ ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, მივხვდით რომ ოპტიმისტის ასე რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და შემდგომში გავხდეთ ევროკავშირის წევრები, რაც კონსტიტუციაშიც ასახული და ალბათ ქვეყნისთვის საუკეთესო განვითარების საუკეთესო ვარიანტია. შემდგომ ბუნებრივი ასევე ნატოს წევრობაც. მაგრამ რამდენად რეალისტურად გეჩვენებათ ეს ამ შემთხვევაში ერთის მხრივ შესაძლებლობების ფანჯარა გაჩნდა და ევროპისთვის რაღაც ალტერნატიული ბაზარი, ალტერნატიული გზები თითქოს გამოჩნდა, ხო, მათ შორის საქართველოს ტრანზიტით. მეორე მხრივ, რამდენად თქვენი აზრით აი არის ევროპა მზად იმისთვის, რომ აი ახლა კანდიდატის სტატუსი მოგვანიჭოს და შემდეგ უკვე მიგვიღოს, იქიდან გამომდინარე, რომ მეტი ინტერესი თითქოს გაჩნდა საქართველოს მიმართ, როგორც გეოპოლიტიკური პარტნიორის. საქმე იმაშია, რომ ჩვენი მიზანი და ტოვა ევროატლანტიკური ინტეგრაციისკენ, აქ მოდით ესე ვთქვა, და თქვენ სამსრობის სამართლიანად დასვით, თვითონ რომ ევროპული კავშირი და შემდეგ ნატო, გარკვეული თქვა პოლიტიკური და ვითარებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს არ არის უბრალოდ გაწყვეტება მიიღებული ჩვენი მხრიდან, მაგრამ ჩვენ ყოველთვის ვნობდით თავს, მოდით ასე ვთქვა, დასავლეთის ნაწილად და ევროპული ნაწილად. და ამ ყველაფერს რა თქმა უნდა ხელი შეუწყო იმას, რომ ქვეყანამ განიცადა და გარკვეული წინსვლა რეფორმების პროცესში გამოწვევისას. ეხლა ეს იმას არ ნიშნავს არც შემთხვევაში, რომ მე ვამტკიცებ, რომ ყველაფერი იდეალურად არის ჩვენ ქვეყანაში. ცოტა დაგვიღო და სამართლის კარი უნდა შევხოთ. რა თქმა უნდა, არა, უამრავი გამოწვევა, უამრავი საქმეა გასაკეთებელი, მაგრამ ამ ეტაპზე თუ კი ვინმე ისახურებდა ცოტა წარსულის გაუცელოთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატობას უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად, რა თქმა უნდა, საქართველოს იყო და ბევრი პარამეტრი ჩვენ უსწრებთ კიდეც მას. კი ბატონო, ჩვენი პერსპექტივა ამის შემდეგ ზრდება, გარკვეული რეფორმების განხორციელება და არავინ არ თქოს, რომ კანდიდატის მიღების შემდგომი რეფორმები არ უნდა გაგრძელდეს, ეს მუდმივი პროცესი არის, სანამ ბევრი არ გახდები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაფერი არის დამოკიდებული იმას, თუ როგორი პოლიტიკური განაცხადება იქნება და როგორი ხდება პოლიტიკური ნება. თორემ კიდევ ერთხელ გასუსტა უკრაინა და მოლდოვა უფრო არ ისახურებდა კანდიდატობას, მიუხედავად იმისა, რომ მე ამ ორი ქვეყანაში დასწრებდა და ბიუსტამდებული ის კანდიდატი გახდა, ვიდრე საქართველო, მაგრამ ეს იქნება ერთგვარი პოლიტიკური უსამართლობა უკვე ამ შემთხვევაში, თუ ჩვენ კანდიდატის სტატუსი არ მოხდეს. თან ვიცით, რომ ეს არის ერთგვარი სიმბოლური აქტი და მას შემდეგ უკვე ზრდება გარკვეული, ასე ვთქვათ, დროის განმავლობაში გარკვეული საქმიანობა მისაც, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღოთ წევრობა. მაგრამ თუ კი ჩვენ ევროპას მივიღებ, ეს იქნება ძალიან კარგი სტიმული იმისაც, რომ ქვეყანამ გააგრძელოს ის კურსი, როგორც მას გააჩნია. მაგრამ მოდით ვნახოთ მეორე მხრივ, რა შეიძლება მოხდეს, ხო? რეალურად შევხედოთ სურათს, რომ ან კი არის, ან არა, ხო? არა შემთხვევაში ეს იქნება ერთგვარი დიდი უსამართლობა ქვეყნისა და ხალხის წინაშე, რომელსაც დაიმსახურეს ეს ყველაფერი, მათ შორის ხელისუფლების წინაშეც, რომლებიც ცდილობენ მაქსიმალურად ყველაფერი გააკეთონ. და ჯანდაცვით ეს ისკალი შეცვლილი ფაქტორები, რასაც ჩვენ ვხედავთ მუდმივად ოპოზიციის მხრიდან. ხელისშემწყობი ფაქტორებს ვეძახიმე იმას, როდესაც აქ მე არავითარი პოლიტიკური, მიუხედავად ჩემი პოლიტიკური გემოვნებისა, რაც მე გამაჩნია და პოლიტიკურად მოყვებისა, პირდაპირ ვიზახი, როდესაც ქვეყნის წინაშე დგას ისეთი მნიშვნელოვანი ამოცანა, როგორც არის ევროატლანტიკური ინტეგრაცია და პირველ ეტაპზე მოდით თქვა, პირდაპირ ევროკავშირის კანდიდატობა, შემდგომ წევრობა და რაც ჩვენ ისთვის გინდა, ხო? ისე და ისე ჩვენი ეკონომიკური განვითარებისათვის და ისე და ისე ქვეყნის წარმატებისათვის ამ დროს მაქსიმალურად უნდა იყოს შეწყვეტილი ეგვარი პოლარიზაცია. მაქსიმალურად უნდა იყოს დეპოლარიზაცია, სწორედ მთავარი მოწოდება ალბათ იმ 12 რეკომენდაციაში. ზოგიერთი ტექნიკური უფრო ადვილი შესაძლებელია, მთავარი გამოდის პოლიტიკურად დეპოლარიზაცია. ხოდა ჩვენ თუ დავაკვირდებით დეპოლარიზაციის ერთ-ერთი ხელშემწყობი არის სწორედ ოპოზიციური პარტიები. ჩვენ და სამწუხაროდ მათ ავიწყდებათ ერთი თავარი, რომ ისინი სამქვეყნის მოქალაქეები არიან და მათაც გააჩნიათ ვალდებულება ქვეყნის წინაშე. მე ხშირად ვიხსენებ ამაგრის და ეხლაც არ შემიძლია მაგალითის გარეშე ვთქვათ ამ ქვეყნის კონტექსტზე პასუხი არ გასცემ. ბალტიისპირეთის ქვეყნები, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა,
ძიერ დავუსკოთ იმის რომ თითოეულს ერთმანეთთან ქონდა გარკვეული ასე ვთქვათ გაუგებრობები, გარკვეული შეუთანხმებელი საკითხები და თვითონ ქვეყნების შიგნით, ნებათ ესტონეთში, ნებათ ლატვიაში, ნებათ ლიტვაში, ყველგან იყო პრობლემები ოპოზიციასა და თქვათ ხელისუფლებას შორის. ხალხის შორის უფრო მეტსაც გეტყვით, რაც ჩვენთან არ არის და იმედი მაქვს რომ ეს არასოდეს არ მოხდება. ეროვნული დაპირისპირებების კი იყო. გახსოვთ ხომ რამდენად დიდი იყო რაოდენობა რუსლოვანი მოსახლეობის? რამდენად იყო ამის საკითხი? რუსეთის მხრიდან მათი გამოყენება იმისათვის რომ ისინი ასე ვთქვათ არ გასულიყვნენ პოსტსაბჭო და შემდგომში რუსული ასე ვთქვათ ორბიტიდან და სივსიდან. მათ ყველაფერი ეს დაივიწყეს წამით, მოდით ასე ვთქვათ, მაგრამ ეს ხომ ძალიან მნიშვნელოვანი წამი წუთები, საათები თუ დგები და მიიღეს ერთი განცხადება. ჩვენ უნდა შევიდეთ ევროკავშირში და შევიდეთ და მათ ეს მიიღეს. ეს იყო სწორედ მათი მხრიდან დასავლური პოლიტიკური აზროვნების გამოვლინება. ცივილური განვითარების შემდგომ უკვე გააგრძელეს ისევ პოლიტიკური დაპირისპირება, ოღონდ უკვე დათო გარემოში. რა თქმა უნდა, პოლიტიკური ჩინდები ძლდება და ეს უკვე გამძლდა და მეტყვა დამიფაროს რომ ან ერთპარტიული სისტემა კონდეს და ან ვიღაცა მეტყვა თქვა და ისე გადაწყვეტს ყველაფერი. ეს ჩინდილი ყველაფერი უნდა იყოს, მაგრამ არა ქვეყნის საზიაროს. როდესაც ჩვენ ვხედავთ გარკვეულ პარტიების მხრიდან პირდაპირ განაცხადს იმის თაობაზე რომ ისიც რა არ მინდა ევროკავშირის წევრობის კანდიდატურა მივიღოთ ჩვენ ამ ხელისუფლების პირობებში, რა მნიშვნელობა აქვს? და წარმოგიდგინეთ ხო, რომელი ხელისუფლების პირობებში გავხდებით ამ შემთხვევაში ის კი არ არის მნიშვნელოვანი, რომ გავხდეთ ჩვენ კანდიდატ და შემდგომში წევრი. აი ეს არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ამავდროულად სამართლებლად მოითხოვს აღმოსავლეთ რომ რომმა ხელისუფლებამ, რომელმა პოლიტიკურმა პარტიამ შეიტანა ამაში დიდი წვლილი. ბუნებრივია ისტორიის ეს ნაწილი გახდება ბატონ ლევან, აღვწერებას უნდა კითხოთ, რადგან დროში მე მოასწრო სხვა კითხვების დასმას. აი თქვა დაიძლი დაძლეულ იქნა ეს პოლარიზაცია და მოხდეს კანდიდატის სტატუსი. აქ ყოველთვის ისმის კითხვა ხშირად ევროპა რას მოგცემს ჩვენ, ხო? ეს არის ეკონომიკური კეთილდღეობა, სამართლიანობა, უკეთესი რომითი კოდექსი, პირობები და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ რას ვაძლევთ ევროპას, ხომ? ეს ხომ ორმხრივი პარტნიორობა? ჩვენ რა შეგვიძლია მივცეთ ევროპას? მოდით მე შევესწრები რომ ეს ყველაფერი სამკუთხედს ჩამოვაყალიბო. ერთი კი ბატონო რომ ჩვენ რას მივიღებთ ევროპისგან, ეს არის შესაძლებელი ეკონომიკური განვითარების საკმაოდ დიდი შესაძლებლობები. ეს არის შესაძლებელი რომ ჩვენ ბევრ ასე ვთქვათ, სფეროში უფრო მეც მივაქციოთ, ნებათ განათლება იყოს, ნებათ ვთქვათ, გარკვეული გასწრული პროგრამები და ასე შემდეგ. ჩვენ ხომ ნახეთ, რომ რაც შემდეგ რაც ჩვენ მივიღეთ თავის ყველა სავაჭრო ურთიერთობა ევროპასთან, ასოცირების გასაშენებლობა, იგივე ვიზა ლიბერალიზაცია, ხო, რამდენმა ადამიანმა შეძლო ევროპაში თუნდაც წასვლა, წამოსვლა, მოგზაურობა, სწავლა და ასე შემდეგ. ეს შეძლებები რეალურად გაჩნდება უფრო მეტ. ეს გასაგებია და ჩვენ მივართ ეგრეთ წოდებულ ევროპულ სტანდარტზე ეკონომიკური თვალსაზრისით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის განვითარებისა. გვხვდება აგრარული სექტორი იყოს ეს და გვხვდება სხვა სექტორები. ეხლა მეორე, რას გებულობს ევროპა ჩვენგან? ევროპა გებულობს იმ ღირსეულ პარტნიორს, რომელიც დიდი ხანია ისტორიულად არის დასავლეთის ნაწილი. გარდა ამისა, ჩვენი სტრატეგიული გეოგრაფიული მდგომარეობიდან გამომდინარე, გაცილებით განსაკუთრებული არის ევროპისთვის ჩვენი უკაცრავად ევროკავშირის წევრობა, ვიდრე არაწევ სახელმწიფოსთან ურთიერთობა. ვინაიდან მთელი რიგი ენერგომატარებლებისა, ხო, ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს ტრანზიტით გადის, ასე ვთქვათ, დასავლეთში და შემდგომ უფრო მეტი შეძლება ჩდება. ასევე ევროკავშირსა იგივე საქართველოს გავლით აღმოსავლეთისკენ გაიჭრას, პირობითად ვიზახა სიტყვა გაჭრას და უფრო მეტ ქვეყანას, ასე ვთქვათ, აჩვენოს ის იკეთები თუ ის ვთქვათ, სავაჭრო ურთიერთობის შეძლებები, რაც მათ გააჩნია. ეს მეორე. მაგრამ მესამე და ყველაზე მთავარი არის ის, რომ ევროკავშირი უნდა გაიგოს ერთი ყველაზე მთავარი რამ, რომ თუკი ჩვენ ვითხოვთ მის წევრობას და ჩვენ მინდა ამ დიდი ოჯახის წევრი გავხდეთ, ჩვენ ეს ყველაფერი მინდა თანასწორუფლებიან პრინციპებიდან გამომდინარე. ჩვენ ჩვენი ისტორია გაგვაჩნია, ჩვენ ჩვენი კულტურა გაგვაჩნია, ჩვენ ჩვენი ტრადიციები გაგვაჩნია და არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს შემოპარება თუნდაც ვიღაცა ფსევდო ლიბერალების მხრიდან, ვიღაც ვითომ და კეთილმოსულების მხრიდან ისეთი რაღაც პუნქტების გლება, რაღაც მიმართულების, რაც მიუღებელი არის ჩვენი ისტორიულად, ტრადიციულად, კულტურულად საზოგადოების. აქ იგულისხმება არა მარტო ქართველები, არამედ აბსოლუტურად ყველა საქართველოს მოქალაქე მრავალეროვანი ქვეყნისა და იგივე მრავალფეროვანი რელიგიური წარმომავლობისა, რაც ჩვენს უკანას გააჩნია. ჩვენ ამას ყველაფერს ძალიან, მოდით ესე ვთქვათ,
Ეს საკითხი იმის, ყოფილა ჩვენს გადაცემაში განხილვის თემა, რომ რაღაც გარკვეული, საკითხების საქართველოს განსაკუთრებით სენსიტიური, თუმცა არა მარტო საქართველოში, ეს თავად ევროპაშიც კონსერვატიულ წრეები თვითონ ევროპაში ნებისმიერ ქვეყანაში არსებობს და აი ბოლოს მინდოდა ამაზე მეკითხა, რომ არის თუ არა იმის დაშიშროება ზოგადად ევროპაში, რომ კონსერვატორებსა და ლიბერალებს შორის გარკვეულწილად დაპირისპირება მიაღწიოს ისეთ დონეს, რომ ეს კრიზის პოლიტიკურ კრიზისად გადაიზარდოს, თუ არის ამის დაშიშროება რეალურად, თუ პირიქით არსებობს გზები, როდესაც შეიძლება ორივე მხარემ მოახერხოს თავის ღირებულებების ჩარჩოებში ურთიერთობა ისე, რომ არასეთმა არავნოს და პირიქით წინ წავიდეს ორივე მხარე. Tu ჩვენ ამ შემთხვევაში საუბრობთ მხოლოდ საქართველოსა და ევროკავშირის ურთიერთობებზე, რა თქმა უნდა, მოხერხება იმისა, რომ არაშეურაცხყოფელი, არათუ დამაზიანებელი საკითხები იყოს ამოღებული უბრალოდ ისეს რიგიდან და მთავარ პრინციპზე წავიდეთ და მთავარ პოლიტიკურ პრინციპზე, რომ ევროკავშირი საქართველოსთვის ასე ვთქვათ სასარგებლოა და საქართველო ევროკავშირისთვის სასარგებლოა, მაშინ მგონი რომ აზრმა უნდა გაემართოს და უნდა იყოს პოლიტიკური ნება იმ დონეზე გამოხატულო, სწორედ პოლიტიკური განაცხადების საფუძველზე და საქართველოს გახდეს ჯერ კანდიდატი და შემდეგ წევრი. თუ კი ზალები ინდონეზია არიან, რომლის ალბათობაც არათუ არსებობს, არამედ გარკვეული საფრთხეები საზოგადოებრივ, რომ მანდამაინც იმ კუთხით წავლენ, რომ ჯერ ის, რაც არ არის მნიშვნელოვანი და შემდეგ მნიშვნელოვანი, ანუ პრიორიტეტ თავს კი არ დააყენებენ, არამედ უმნიშვნელოს, მაშინ რა თქმა უნდა, ჩვენ შეიძლება პირდაპირ ვთქვათ, რომ ვერ მივიღოთ კავშირის წევრობის კანდიდატობა და რაც უნდა წევრობას კარგად გადაიწეს უკან. თუმცა კიდევ ერთხელ ვიზახი, ეს დამაზიანებელი შეიძლება აღმოჩნდეს არამარტო ევროკავშირისათვის, არამედ სხვა მიმართულებითაც. ჩვენ ვხედავთ ასევე გარკვეულ დაპირისპირებას სწორედ ამ ეგრეთ წოდებულ კონსერვატიულ თასსა და არა ვთქვათ კონსერვატიულ თემს შორის, არამარტო ევროკავშირის წევრ ქვეყნებს შორის, არამედ თვითონ შეერთებულ შტატებშიც, რომელსაც საკმაოდ ეროზული გავლენა გააჩნია. და ვხედავთ, რომ ამ დაპირისპირების შედეგად ბევრი რამის გადახედვა ხდება ნელ-ნელა. საქმე ამაშია, რომ დრო ჭირდება ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ის ზალები და ეს ზალები, რა თქმა უნდა, მათი შეთანხმება ძალიან ძნელია, მაგრამ მთავარი და უმთავრესი, რა თქმა უნდა, სიტყვა ეთქვის ხელისუფლებას, მაგრამ უმაღლესი მთავარი სიტყვა ეთქვის ხალხს, რომლებიც ერთმანეთს მიდიან არჩევნებს და ირჩევენ სწორედ იმ ხელისუფლებას, რაც მათთვის უფრო მისაღები არის. და ჩვენ ნახეთ, რომ უკვე გარკვეული ძრები არის ამ მიმართულებით, გავიხსენოთ იგივე პროცესები იტალიაში, ხო? დიახ, რა თქმა უნდა. მოვიდნენ და მოვიდნენ ერთხელ ისეთი აბსოლუტურად არაფერი უშუალო ჩვენთვის არ იყო, როდესაც ვთქვათ ისმენით იტალიის პრემიერ-მინისტრის, მაშინ ჯერ კიდე კანდიდატის საარჩევნო პროგრამას და განცხადებს იმის თაობაზე, თუ რა არის ტრადიციები, რა არის ქრისტიანობა, რა არის ოჯახთაში. ჩვენთვის ეს ჩვეულებრივი მომენტია. საქართველოს პრინციპში ეს როგორც ხელისუფლების და ოპოზიციური პარტიების დიდი ნაწილი სტანდარტული, ასე ვთქვათ, კამპანიის ნაწილია ტრადიციებსა და იმაში, იქიდან გამომდინარე, ქვეყნის სიტუაციიდან გამომდინარე, ბატონ ლევან, საფრთხეს ჩვენ დრო ამოიწურა და უნდა დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა ძალიან საინტერესო საუბრისთვის. ჩვენს კითხვებს პოლიტიკური სამხედრო ექსპერტი ლევან ნიკოლეიშვილი პასუხობდა. რაკურს ევროპისკენ ამით დასრულებულია. მე მომდევნო შაბათამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.